ამ დროისთვის ქუთაისის ცენტრში სიმშვიდეა ქუჩაზე მოძრაობა აღდგენილია ქალაქის მერია საგანგებო რეჟიმში მუშაობას განაგრძობს. დაგეგმილ და ვერ გახორციელებულ ტერაქტზე სამართლო დამცველები კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ ქუთაისის მერიის შენობასთან. პოლიცია მომხდარში ეჭვმიტანილი ორი პირი დააგავა ძიანსარ ინფორმაციით. ისინი ზუგდიდიდან არიან და დავალებას რუსული სპეცსამსახურებიდან იღებდნენ. მათ სამართლო დამცველებს სავარაუდოდ უკვე აღიარებითი ჩვენებაც მისცეს. და ქუთაისში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ნინო გომართელი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგურთება. ნინო, რა დამატებითი დეტალებია შენთვის მომხდართან დაკავშირებით ცნობილი და რა ხდება ამ დროისათვის შემთხვევის ადგილზე? ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის ცენტრში, მერიის შენობის წინ, როგორც თქვენც ხედავთ კადრში, აქ მოძრაობა აღდგენილია. ჩვეულ რიტმში განაახლა მუშაობა დედაქალაქის მერიამაც, ქუთაისის ბოდიში მერიამაც, თუმცა როგორც თვითხილველები ყვებიან, დაახლოებით 10 საათისთვის აქ პერიმეტრი გადაიკეტა, გამოჩნდნენ სამართალ დამცველები და თვითხილველები ამბობდნენ, რომ მათ ახლდათ ორი ადამიანი, რომლებიც სავარაუდოდ არიან ტერორისტში ეჭვმიტანილები. თვითხილველები ასევე ამბობენ, რომ მათ ინფორმაციით მოღებულია ასაფეთქებელი ნივთიერება ტროტილი, თუმცა მის რაოდენობასთან დაკავშირებით ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია იყო. ერთი რამ იციან, რომ ეს იყო დიდი რაოდენობით ტროტილი. დამატებითი დეტალები უცნობია, რადგანაც ამ დრომდე სამართალ დამცველები ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ეს ადამიანები რამდენიმე დღის წინ დააკავეს და სავარაუდოდ დღეს მერიის შენობის წინ მათ სამართალ დამცველებს აღიარებით იჩვენება მისცეს. მე მგონი არ ვიცი მერიის შენობას აფეთქებას ოპირებდნენ თუ რა იყო, მე არ ვიცი. მომედი 9 საათზე სამსახურში, ბავშვი დავტოვე სკოლაში და მომედი, ამიტომ შევედი მუშაობას და გამოვედი ოთახიდან და უკვე რაღაც თანამშრომლებმაც მითხეს, რომ რაღაც ხდებოდა. ბევრი ხალხი იყო, უფრო სწორად სამალდათავდამსავები იყვნენ ბევრი. რაღაც დააკავეს, ხალხი შეჩოჩქოლდა და ითქვა, რომ ესენი იყვნენ ტერორისტები და ნახეს რაღაც ტიპის ასაფეთქებელი ნივთიერება. ქუთაისის მერიის პარალელურად ამავე დროს იგივე მდგომარეობა იყო იუსტიციის სახლთან და ახლობით ასევე დილის 10 საათზე გადაიკეთა იუსტიციის სახლის პერიმეტრი. აქაც თვითხილველები ყვებიან, რომ დროებით იუსტიციის სახლმა შეაჩერა მუშაობა. ისინი ვინც იყვნენ შენობაში, მათ უთხრეს, რომ გამოსულიყვნენ გარეთ და ასევე თვითხილველება დაინახეს ისევ ორი ადამიანი, მამაკაცები, რომლებიც სამართალ დამცველებს აღიარებით ჩვენებას აძლევდნენ. მეკითხები, ანუ ვერ გივიგებ რა თქმა უნდა სიტუაცია. პირადობის მოწმების გაკეთება მინდოდა და უეცრად ჩოჩქოლი ატყდა, დაიძება სიტუაცია და გითხრეს, რომ შენობაში ბომბი იყო. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ დრომდე სამართალდამცავი ორგანოები ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ. აქედან გამომდინარე, მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დეტალები უცნობია, თუმცა გავრცელებული ცნობით არ არის გამორიცხული ამ ორ ადამიანს, რომელიც დღეისათვის ტერორისტში არიან ეჭვმიტანილი, კავშირი ქონდათ თბილისში ცნობილ ტერაქტებთან. ეს ალბათ უფრო მოგვიანებით გახდება ცნობილი, როდესაც ოფიციალურ კომენტარს მოვისმენთ. დიდი მადლობა ნინო, ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ნინო გომართელი საუბრობდა. ქუთაისი დილას ორ ტერაქტს გადაურჩა. ქალაქის მერიის შენობის გარდა ტერორისტები იუსტიციის სახლის აფეთქებასაც ცდილობდნენ. ზიანსარი ინფორმაციით ბრალდებულები დიდი ოდენობით ასაფეთქებელ ნივთიერება ტროტილს მუნიციპალიტეტის შენობასთან დამონტაჟებას გეგმამდნენ, რის შემდეგაც ძლიერ აფეთქებას ნგრევა და მსხვერპლი მოყვებოდა. სპეცოპერაცია კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა ჩაატარა, ამოღებულია ასაფეთქებელი ნივთიერება. ოფიციალური კომენტარის შემდეგ გაირკვევა, აქვთ თუ არა დაკავებულებს კავშირი იმ ტერაქტების სერიასთან, რომლებიც საქართველოში გალის რაიონში მოქმედმა ჯგუფებმა რუსეთის ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის გერეუს ოფიცრების დაკვეთით განახორციელეს. მოდიოდი, აქ მერიიცი, დავინახე, რომ სპეცოპერაცია მიმდინარეობდა. ამბობდნენ, იყო ტერორისტული აქტის მოწყობის მცდელობა და აყვანილია ორი პიროვნება. ისინი ამბობენ, რომ თითქოს აპირებდნენ ასაფეთქებელი ნივთიერების ჩადებას მერიის შენობაში. თქვენ დაინახეთ ეს ხალხი? ერთ-ერთი დავინახეთ, როგორ სვამდნენ მანქანაში. ამდილით რომ მოვედი, იყო ხალხმრავლობა შემიშნე, იყო პოლიციის მანქანები, რამდენად ჩემთვის ცნობილია, რაღაც ინციდენტი იყო, თუმცა ბოლომდე ინფორმაციას არ უფლობ ამ დრომდე.